მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე ვარ სონიკა და მე ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა გადმოვიწეროთ YouTube-დან ვიდეო. შევდივართ youtube.com-ზე. ვთავთ რომელი ვიდეოც თქვენ გინდათ. მაგალითად დავწეროთ დან ბალან. ბალან. შევდივართ ვიდეოში და ირთვება ვიდეო. კარგი. შემდეგ აქ ვაძლევთ წერტილის გვერდზე ვაძლევთ დავწერთ 2 ს. შემდეგ გადადის საიტზე. ველოდებით და აი გაიხსნა და მივცემთ აი ამ ზარს და ვიდეო გადმოდის ჩვენს კომპიუტერში. ამით დღეს ეს ვიდეო გაკვეთილი დამთავრებულია. მადლობთ რომ მიყურეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.